პატივცემულო ხალხო, ყველა კარგად არ მინდა მიკროფონის საკმარის მომავალ. ყველა კარგად ვიცნობთ ვინა ვარ და რა ვარ. ჩემი თავი გენაცვალოთ, მე სოფლისთვის ყოველთვის შემთკივა გულდა და ყოველთვის ვიქნები სოფლისა. აი მაგალითად დათო ორიაშვილს მე ძალიან კარგად ვიცნობ. ჩემი თავი გენაცვალოთ, ვიცი ეს მიწის კატასტრში მუშაობდა, კარგად ვიცი რომ მე მიწების სამბავზე დავდიოდი რაღაცა ბევრ რაღაც გავაკეთე. სხვათა შორის ამ დათო ორიაშვილმა იცის ადამიანურად მოქცევაც და ხელის ამორტყმაც რო იტყვიან რა და გაიწიევს და რაღაცა და არ ვიცი ახლა ყველას თქვენ თქვენი აზრი გაქვთ, მაგრამ მე მაგალითად ვთხოვდით ბევრსა რომ აი დათო ონიაშვილს დაუჭიროთ მხარი გენაცვალოთ ჩემ თავი. რა უნდა? თალკე დათო ონიაშვილი ვერაფერს მოუგვარებს, ვერც ხალხი ვერ გადაწყვეტავს და დღემდე ესე მოდივართ ხელისუფლებასა და ხალხს შორის აი ეს რგოლი ამოვარდნილია ფაქტიურად. ადგილობრივი მმართველობა ამოვარდნილი არ არის ხალხთან კონტაქტი. ჩვენ ეს კონტაქტი უნდა შევადგინოთ, ერთმანეთი უნდა შევავსოთ, რომ საერთო საქმეების მოვერიოთ. იგივე დახმარების საკითხი ქალბატონო. ჩემი თხოვნა იქნება, როდესაც მივალთ ჩვენ დახმარების პროგრამების განხორციელებაზე, დასახმარებელი ადამიანების სია ერთად წარმომიდგინოთ, იმიტომ რომ მე რო ჩემი ნებისმიერი კომისია გორიდან გამოვაგზავნო, შეიძლება შეცდომაში შევიდეს. იმიტომ რომ სოფელს არ იცნობს ქალაქში მაცხოვრებელი ან სხვაობაში მაცხოვრებელი კაცი. ამიტომ თქვენ უფრო კარგად იცით თქვენში ყველაზე მეტად ვინ არის დასახმარებელი. ამიტომ იქიდან დავიწყოთ, ვისაც თქვენ წარმომიდგენთ და იქიდან გავაკეთოთ ეს დახმარებლის პროგრამა. არავინ გვეკითხებოდა და მაგიტომ სხვაგანი გეგმებოდა, თურმე სხვებმა იცოდნენ ჩვენ რა გვჭირდება, სხვებმა იცოდნენ ჩვენზე უკეთესად რანაირად უნდა ვიცხოვროთ. რა თქმა უნდა ზევით იცოდნენ, ყველაფერი რო გვჭირდებოდა, იქ მილიონად დახარჯულიყო და ამით ბედნიერი უნდა ყოფილიყავ და მერე გვაყვედრიდნენ რომ აი ეს გაგიკეთე და რატო ხარ უკმაყოფილი, მაგრამ ესეთი რამე უნდა გამოირიცხოს რა. ამიტომ გამოვრიცხავთ. იმიტომ რომ როცა ერთად ვიქნებით, ეს აღარ იქნება. ეს ცოტა ჩვენც უნდა გადავერთოთ იმაზე, რომ საკუთარი თავის მმართველები ვხდებით. პირდებები. მთავრობა იქნება დამიჯერეთ რა. ეს ისეთი ტიპის არჩევნებია, მთავრობა იქნება უკვე თქვენ სამსახურში, თქვენი მსახური იქნება. ვიღაცის დანიშნული აღარ იქნება რა. თქვენ ელემენტარულად არ მოგეწონება, ძალიან სწრაფად გადაირჩეთ, მაგრამ ყველა მოგეწონება, რასაც გააკეთებს სოფლის. მაგრამ ხშირი ცვლა რო არ დაგჭირდეს და ამაზე დრო არ ავკარგოთ, ღირსეული ეხლავე მოიფიქრეთ დაირჩიეთ, ხო ჯობია. მთავარი, როგორ არა მაგრამ. ნუ ნერვიულობთ ქალბატონო, მოვალთ ჯერ უფლისციხე უნდა გავიაროთ. უფლისციხეს არაფერი არ აქვს და არასოდეს არავინ არაფერ არ რიტუალების სახლი შევისკიდეთ შარშან. მაგიდების კამები, ჭურჭელი ყველაფერი მივიტანეთ. წელს ვარემონტებთ. წელს ვარემონტებთ. ეგ არის თქვენი გადასაწყვეტი. წყალი უბრალოდ სკოლას რო არა აქვს წყალი. სკოლას აქვს ჭაბურღილი, როგორ არა? არ ასვავენ იმ ბავშვ იმას ის ბავშვ წყალი. ჭაბურღილს რაც შეეხება რა ქალბატონო მარინა. წყალს რაც შეეხება, ერთი ჭაბურღილი სოფელს თუ არ აყოფნის, მეორეს დავამატებთ, მეორე არ ეყოფა, მესამე დავამატებთ, ერთად გადავწყვიტოთ ეს. არც ეგ არის სირთულე ქალბატონო, რომ ერთი გვიდგია და მუშაობს, არ მუშაობს გაფუჭდა. სარეზერვოები დავაყენოთ, ორი დავაყენოთ თუ საჭიროება მოითხოვს, ერთი რო გაფუჭდეს, მეორე უცბად ჩავრთოთ, რომ წყლის მომარაგება არ შეგვიწყდეს. ესენი ერთად იქნება გასაკეთებელი. მაგრამ ნუ ნერვიულობთ ქალბატონო. უფლისციხეში რო წყალი არის, მაგნაირად ხვალხვრეში ჯერ არ არის. კარგი რა. გაქვს 200 მეტრაში არ ჩამოვიდა წყალი 200 მეტრამდე ჩამოსულიყო სკოლამდე. საუბრობ წყალი ხო და. ბოდიშ მოვიგამართლებ. მე დარწმუნებული ვარ, ბოდიშ სულ ერთი წუთი. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ძალიან მას ჩვენ რა გვაქვს? გარშენილი. მას ჩვენ რა გვაქვს? მაგიტომ მოვდივართ ახალი რესურსით, ახალი ძალებით. ეს პრობლემა გადავწყვიტოთ ერთად. ჩვენთან ერთად. ჩვენ არ გაგიფხვრეთ არ ჩვენ გაგიფხვრეთ იმედებს. გაიხარე. გაიმალა ბიჭი. თუ არა და გადაგვირჩიოთ. გაქვთ უფლება გადაგვირჩიოთ. მაგის უფლებას გაქვთ, აბა რა. კარგი ქაბა, დიდი მადლობა.